შენობის გაყალბების შემთხვევაში საქართველოს საერთაშორისო იზოლაცია ემუქრება. ამის შესახებ ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ დასავლეთის თვალში ოლიგარქის ხელისუფლების რეპუტაცია სრულად განადგურებულია. ამ ფონზე მართველი პარტია პარტნიორებთან ურთიერთობის დალაგების ნაცვლად კვლავ თავდასხმის რეჟიმშია. საქართველოს საკითხზე განხილვა სენატშია დანიშნული. ეს შეხვედრა 12 სექტემბერს გაიმართება. მომხსენებელი საქართველოდან არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დირექტორი ეკა გიგაური. პარალელურად ჰელსინკის კომისია წერს ტვიტერზე მეგობარი აქტზე, რომ ელოდებიან ამ აქტის განხილვას. ისინი კიდევ ერთხელ შეახსენებენ საქართველოს მოქალაქეებს, რომ მეგობარი აქტის მიზანი ხალხის მხარდაჭერაა ქვეყნის ისტორიის გარდამტეხ მომენტში. კალაძე, შეიძლება ერთ რამეში დავეთანხმოთ, მეგობარი აქტი ჯერ არ არის მიღებული, მაგრამ ის უახლოეს მომავალში იქნება მიღებული და მთავარი რასაც მეგობარი აქტი გვეუბნება არის ის, რომ ქართველი ხალხი არის მიჩნეული დასავლეთის მეგობრად, ხოლო ის რამდენიმე ათეული ადამიანი, რომელიც დღეს საქართველოს არის თავმჯდარი, არის საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოქმედი რუსული რეჟიმის წარმომადგენელი. ამ ეტაპზე მნიშვნელობა არ აქვს, რა სიტყვიან ქოცხელისუფლების წარმომადგენლები, ვინაიდან მათ უკვე აღარა სათქმელი, არც პოზიტიური, არც ნეგატივი. უკან დასახევი გზამად თვითონ მოიჭრეს იმ კორუფციული ქმედებებით და რაც თავარი მოღალატეობრივი ქმედებებით, რომელსაც ჩვენ განსაკუთრებით ბოლო ორ წლის განმავლობაში ვიყურებთ. მოვიზა მიმოსვლა კიდევ უფრო ღრმა სავაჭრო ურთიერთობები თუ უსაფრთხოების სფეროში სრული მხარდაჭერა მთელი მსოფლიო. მიუხედავად ყველაფრისა, მსჯელობენ, გეგმავენ, კონკრეტულ შეთავაზებებს უკეთებენ ქართულ ხალხს. ის რომ ქართული ოცნების ხელში შეუძლებელი ამგზის გავლა, ეს არის უკვე ნათელი, ამიტომ ამაზე კომუნიკაციაც არის. ქართული ოცნება ერთადერთი, რასაც უკეთებს საკუთარ თავს, ეს არის ისჯის, მათ შორის ყველაზე ძლიერი ქვეყნებისგან ისჯის ამ მოქმედებებისთვის, იმიტომ რომ მიდის ქართული ხალხის ნების წინააღმდეგ. მეგობარი აქტი ეს არ არის რაღაც სადამსჯელო აქტი. მეგობარი აქტი ეს არის პირველ რიგში სიკეთის მომტანი, ეს ეხება უვიზო მიმოსვლას, ეს ეხება ძალიან დიდ დახმარებებს, ინფრასტრუქტურა, თავდაცვა თუ სხვა ყველა კომპონენტი ჩი და ეს საცხოვრდა ეხება კიდევ თავისუფალ ვაჭრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თუ საქართველოს ხელისუფლება აგრძელებს და მას ექნება საშუალება, რომ ისევე სანტიდასავლური, ასე ვთქვათ, ბრძოლა გააგრძელოს, ხო, და დასავლეთს დაუპირისპირდეს, ქვეყანა დააშოროს სწორედ ევროპას და ევროატლანტიკურ სივრცეს, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არავითარი პარტნიორობა არ იქნება და იქნება სანქციები.